PMG. საქართველოს ეკონომიკის სამდგრადი განვითარების სამინისტროს სიპსა წარმოეს საქართველოში დღეიდან მიხეილ ხიდურელი ხელმძღვანელებს ის ამ პოსტზე მედიას პირველმა ვიცე-პრემიერმა დიმიტრი ქუმსიშვილმა წარუდგინა. მიხეილ ხიდურელს დამთავრებული აქვს ლონდონის კომერციის სკოლა ბიზნეს ადმინისტრირების მიმართულებით აქვს სამუშაო გამოცდილება როგორც უცხოეთში ისე საქართველოში მუშაობდა როგორც უცხოეთში ასევე საქართველოში. მიხეილ ხიდურელი არის თანადამფუძნებელი და პარტნიორი საკონსულტაციო კომპანია სავის რომელიც ქართულ მეწარმეებს ევროპის ბაზარზე შეღწევაში ეხმარებოდა. როგორია მიხეილ ხიდურელის ხედვა და გეგმები აწარმოეს საქართველოში, ამაზე მეტ დეტალს თელარა გელანტია გვეტყვის. თელარა, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის ბექადიახ. მიხეილ ხიდურელი ეკონომიკის სამინისტრომ თითქმის ხუთთვიანი ძებნის შემდეგ შეარჩია ვაკანტურ პოსტზე. ის ამბობს, რომ ახალგაზრდების ჩართულობა ქვეყნის ეკონომიკაში მნიშვნელოვანია. მიაჩნია, რომ აწარმოეს საქართველოში არის სააგენტო, რომლის ეფექტურად მუშაობა პირდაპირ და ხელშესახებ გავლენას ახდენს ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაზე. რაც შეეხება ხედვას და სამოქმედო გეგმას, ახალი დირექტორი აპირებს როგორც ახალი პროგრამების წარდგენას, ისე არსებულის გაგრძელებას. ჩვენ გეგმავთ შეფრათ და კონსოლიდირება გაუკეთოთ საქართველოში საინვესტიციო პროექტებს და მოვაქციოთ ერთ საერთო პლატფორმაში, რომელიც ერთი ძალიან საინტერესო იქნება კომერციულად ინვესტორისთვის და მეორე და უფრო მნიშვნელოვანი იქნება ძალიან დიდი გადადგმული ნაბიჯი საქართველოს ჯერ კიდევ განუვითარებელი და ნაკლებად განვითარებული სექტორების გამოსაფხიზლებლად. ასევე გეგმავთ გადავხედოთ საქართველოს საექსპორტო სამიზნე ქვეყნების სიას, რომ მოხდეს სწორად შერჩეული ქართული პროდუქციის სწორი პოზიციონირება შერჩეულ პრიორიტეტულ ბაზრებზე. ასევე მოგახსენებთ ადგილობრივი მეწარმეობის კუთხით თვლი, რომ სააგენტო კიდევ უფრო აქტიურად და ახლოს უნდა მუშაობდეს ქართულ ბიზნესთან. ხიდურელის აზრით, კერძო სექტორთან ხშირი კომუნიკაცია სააგენტოს ბიზნესზე მორგებული უფრო სწორი პროგრამების იდენტიფიცირებაში დაეხმარება. მისივე თქმით, პრიორიტეტი ნიშური სფეროების ათვისება იქნება. ხიდურელი ფიქრობს, რომ საქართველოში ბევრი ისეთი მიმართულებაა, სადაც მოთხოვნა მაღალია, ვიდრე მიწოდება. საქართველოში ძალიან ბევრი ნაკლებად განვითარებული სექტორი არის, სადაც ძალიან დიდ პოტენციალს ხედავთ და არის ძალიან დიდი ყურადღება ინვესტორების მხრიდან ამ კუთხით და ჩვენ ეს ყურადღება მაქსიმალურად უნდა გამოვიყენოთ და ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოში ინვესტიციით დაინტერესებულ ადამიანებს ჩვენ მუდმივად უნდა ვეკონტაქტოთ. შესაბამისად, ამ მუდმივი კონტაქტის კუთხით და ნიშური საინტერესო პროექტების გენერირებით ჩვენ შეგვიძლია უკვე რაღაცა თამამად ვისაუბროთ ინვესტორებთან და გქონდეს ძალიან დიდი პორტფელი. მაგალითად, შეგვიძლია ვთქვათ ისევ და ისევ ტურიზმის კუთხით, ჩვენ შეგვიძლია საინტერესო პროექტების გაკეთება ასევე განათლების კუთხით, რადგან შეიძლება რომ საქართველოს ასევე გახდეს რაღაც განათლების კუთხით მოწინავე ქვეყანა და ევროპელი სტუდენტები, როდესაც გადაწყვეტილებას იღებენ, ვთქვათ, წავიდნენ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყანაში თუ საქართველოში, ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ რამდენიმე საინტერესო პროექტი, მაგალითად სტუდენტური საცხოვრებელი, მაღალტექნოლოგიური, რითიც უკვე კიდევ ერთი არგუმენტი იქნება ამ ადამიანების საქართველოში წამოყვანით და პოპულარიზაციით. თავის მხრივ, მიხეილ ხიდურელს წარმატებები უსურვა დღეს საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა დიმიტრი ქუმსიშვილის შეფასებით. აწარმოეს საქართველოში მთავარ ამოცანად ახალი სამუშაო ადგილების შექმნა, ახალი ინვესტიციების მოზიდვა და ექსპორტის წახალისებარჩება. მისივე ინფორმაციით, პროგრამის ფარგლებში ჯამში 14000 ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნა. პროგრამის დაწყების დღიდან დღემდე 5313 ბენეფიციარი ყავს პროგრამას, მათ შორის 355 საწარმო არის დაფინანსებული და მთლიანი საინვესტიციო მოცულობა, რომელსაც პროგრამამ ხელი შეუწყო, 870 მილიონ ლარზე მეტია, ხოლო სამუშაო ადგილების რაოდენობა 14000 ლარს აღწევს, რაც ამ პროექტის ფარგლებშია შექმნილი. მაყურებელს შევახსენებ, რომ პროგრამა აწარმოეს საქართველოში 2014 წლიდან ხორციელდება. შემდეგ კი ეს პროგრამა სააგენტო ჩამოყალიბდა. მიხეილ ხიდურელის განცხადებით, სააგენტოს განახლებული სტრატეგიის პრეზენტაცია უახლოეს მომავალში გამართება, სადაც სააგენტოს გრძელვადიან და მოკლევადიან გეგმებს დეტალურად წარმოადგენენ. ბეკა. აბდობა თელარა გელანტია საუბრობდა საქმის კურსში.